80-იან წლებში, მინდა გითხრათ 80-იან წლებამდე, 80-იან წლებში დასაწყისშიც, მინდა გითხრათ რომ ძალიან ისე დიფერენცირებული იყვნენ ფოტოგრაფები და მხატვრები, შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ რაღაც ესე ხდებოდა, რომ არსებობდა ეს ფოტოგრაფების ჯგუფები, რომლებიც ერთმანეთს იცოდნენ და არსებობდა მხატვრების დიდი ჯგუფები, რომელიც ერთმანეთთან ურთიერთობდნენ და რაღაცა. ფოტოგრაფები ისედა ჭირდებოდათ, იმიტომ რომ მათი ნამუშევრები გადაეღოთ, რა სხვა საშუალება არ არსებობდა კოპირების, რეპროდუცირების ნამუშევრებს. აი ეს იყო მათი ურთიერთობის საშუალება და ამბოცანაც. და 80-იანი წლების შუიდან ეს ყველაფერი შეიძლება ითქვას, რომ შეიცვალა. ჩემ შემთხვევაში, კონკრეტულად ჩემ შემთხვევაში, ეს ამაში დიდ დამსახურებას მიუძღვის კარლო კაჭარავას, ეგეთი მხატვარი იყო, რომელიც სამწუხაროდ ძალიან ახალგაზრდა 94 წელში გარდაიცვალა. ეს არის ჩემი თაობის მხატვარი და მანამდე ესეთი, აი როგორც თქვი, თვალსაზრისი არსებობდა და რაღაცა გამოფენებს ვაკეთებდი, ფოტოგრაფები ცალკე, დიდი გამოფენები ეწყობოდა მხატვრების ცალკე და 97 წელი იყო მახსოვს და მე მხატვრებს, აი მარტო ირაკლი ფარჯანს ვიცნობდი ალბათ მანამდე, მეც არავის. 97 წელი იყო და ხატვის სახლში ერთ-ერთი მორიგი გამოფენა იმართებოდა საგაზაფხულო და საშემოდგომო გამოფენები არსებობდა. ხატვებს მიქონდათ ნამუშევრები, რაღაც კომისია ამოწმებდა და მე კიდევდა თუ არ კიდევდა და ეს იყო ახალგაზრდა ჯგუფი, მეათე სართულის ჯგუფი, რომელიც თავად დარბაზებში არ შეუშვეს და კიბის უჯრედში გამოაფენინეს, გააკეთებინეს გამოფენა და ისეთი გამოფენა გააკეთეს, რომ მე მგონი ყველა მიდიოდა ამ კიბის უჯრედის სანახავად და მე ძალიან მაინტერესებდა, რა თქმა უნდა, ჩემი თაობის მხატვრები იყვნენ და წავედი იქ სანახავად, რომ შევდიოდი ამ გამოფენაზე, გამოდიოდნენ კარლო კაჭარავა და მე უკვე გავიგე კარლო კაჭარავა და მამუკაც ცეცხლაძე და კარლო მოიდა ჩემთან და მითხრა, რომ მე ვიცი შენი ნამუშევრები, ვიცი რომ ფოტოგრაფი ხარო და არ გინდაო შემდეგი გამოფენა უკვე ერთად სამე ერთად გამოფინოთო და ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, იმიტომ რომ მანამდე რაღაცა მსუ მეგონა, რომ ხატრები ამ ფოტოგრაფებს არ უყურებენ კარგად და ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა გითხრეს, რომ მოდი ჩვენთან ერთად გამოფინე და აი ესე მოხდა. მე უკვე პირველი, მე მგონი, რაც მათთან ერთად გამოფინე იყო ქარვასლაში, თბილისის მუზეუმში 97-ში დაიწყო იქ რაღაცა გამოფენების სერია და მათთან ერთად გამოფინე რაღაცა ჩემი ფოტოები. ერთი გამოფენას გამოვყოფდი, რომელიც ასევე ამ მეათე სართულის ჯგუფის ინიციატივით მოეწყო. მისკელი ფოტოგრაფები და არტისტები გაიცნეს, ერთხელ სადღაცა იყვნენ წასულები და ისინი მოიპატიჟეს და მათთან ერთად იყო გამოფენა. ეს იყო ჯგუფური გამოფენა, სადაც მისკელი და ქართველი არტისტები ერთად მონაწილეობდნენ. და ამ მისკელები იყვნენ პოეტები და ფოტოგრაფები. და აი ესეც უკვე საინტერესო იყო, როცა ფოტოგრაფია, პოეზია, მხატვარი ერთად ერთ სივრცეში რაღაცნაირად ესეთი შერეულ გამოფენას აკეთებს და უკვე ეს ის პერიოდია, როცა ამ არტისტებს საკმაოდ დიდი რაოდენობის მიმდევრები და ადამიანებისაც მეტ ხელოვნება აინტერესებს ხალხს და ეს დარბაზები და ეს გამოფენები ბევრ ხალხს იზიდავდა. კარლოსთან ურთიერთობაზე გადავალ, ისევ აი კარლოს თვითონ ძალიან აინტერესებდა ფოტოგრაფია, ალბათ იმიტომ შემომთავაზა, რომ მოდი ჩვენთან ერთად გამოფინე რაღაცეები და ერთხელ ძალიან გამიხარდა, როცა და მე ჩემთან ხშირად სტუმრობდნენ ხოლმე, კუკეზე რაღაც კერძო სახლი მქონდა და ხშირად ამოდიოდნენ ჩემთან და იქ რაღაც ჩემი ოთახი მქონდა პატარა და ეს ცოტა ის იყო, ასე ვთქვათ, ფუფუნება იყო მაშინ და იქ ხშირად ფიქრებებოდით ხოლმე და ერთხელ რაღაცა ფოტოებს ათვალიერებდა ჩემსა და აუ ერთხელ ერთზე მითხრა, რომ ძალიან მომწონსო ერთი ფოტო და მე ვთქარ შენი იყოს მეთქი და მე გამიხარდა, რომ მან წაიღო, მოეწონა რაღაც წაიღო და ფიქრობ, რომ და მე მასთან სახში ვნახე რამოდენიმეჯერ ეს ჩემ ფოტო ძალიან მიხაროდა და მე ამაყებოდა, რომ მასთან ჩემ ფოტო ინახება. ალბათ ეხლაც მის უზარმაზარ რაოდენობის წიგნებში და
ჩანაწერებში არის რაღაცა ეს ფოტო და მიხარია ისიც რომ აი მასთანაც ესე თანამშრომლობდი სულ თან მაინტერესებდა ხოლმე როგორ ცხოვრობენ ეს ადამიანები და ასევე ბევრი ფოტო შემოვჭა კარლო კაჭარავასი მე კარლო იყო ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ ინფორმაციას იტევდა თავის თავში. ანუ ცნობილი დრო იყო. აი ინფორმატიული ვაკუუმის ფონზე ერთადერთი საშუალება რომ მიიღო რაღაცა ინფორმაცია, უნდა გეძებნა ეს ინფორმაცია და ეხალც მახსოვს რომ ეგეთი ჟურნალი გამოდიოდა უნგრული ფილმ ვილაჟ თუ რაღაცა ერქვა. კინოსთან იყო დაკავშირებული. უხარისხო იყო აბსოლუტურად, მაგრამ და ენა უნგრული იყო, ვერაფერს წაიკითხავდი, მაგრამ იმიტომ ყიდულობდი თხოლმე რომ ხანდახან ისეთი რეჟისორების პორტრეტები ან ისეთი კადრები ბეჭდებოდა ფილმიდან რომელიც ნახვა მაშინ შეუძლებელი იყო და გაინტერესებდა თქო ლუის ბუნუელი როგორ გამოიყურა პირველად ლუის ბუნუელი როგორ გამოიყურება ნახე აი ამ ჟურნალში და აი კარლოც აგროვებდა ხოლმე ეს ყველაფერს ყველა ვიზუალურ ინფორმაციას ყველა ტექსტურულ ინფორმაციას და მე ამას როდის ასწავლებდა როდის ამუშავებდა როდის კითხულობდა და მე ამას ესე უშურველად ყველაფერს გიყვებოდა და რაღაცა შეიძლება ითქვას რომ შენ გეძლეოდა უკვე გადააზრებული გაანალიზებული ინფორმაცია, მზამზარეული დაღეჭილი ინფორმაცია, რომელიც დანიშნულოვანია რა, რომ შენ კი არ გიწევს რაღაცეზე ძალის ხმევა და დროის და ენერგიის. არამედ აი ეს მზად მოგეწოდება და ესეთი იყო ის კარლო, რომელიც ამას აი ესე რაღაცნაირად გაწოდიდა.